85 მომხრე არც ერთი წინააღმდეგი პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორად მეორე ვადით ისევ თამარ ქალდანი აირჩიეს. საკონკურსო კომისიის მიერ შერჩეულ მეორე კანდიდატს კი 84 დეპუტატმა დაუჭირა მხარი. ქალდანი, რომელიც პირველად თანამდებობაზე 2013 წელს დაამტკიცეს, მეორე ვადით უფლებამოსილების განხორციელებას 2 ივლისიდან შეუდგება. როკავშირის მხარდაჭერით ჩვენ ვიწყებთ ესე ვთქვათ ახალ პროექტს, რომელიც იქნება ორგანიზაციის ინსპექტორის და მისი აპარატის სტრატეგიის დაგეგმვა და გვინდა, რომ ეს სტრატეგია რა თქმა უნდა რაც შეიძლება თანამონაწილეობითი პროცესი იყოს.